საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბაქოში აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს შეხვდა. ლევან იზორიამ ასევე შეხვედრა გამართა პრემიერ-მინისტრ არტურ რასიზადესთანაც. პრეზიდენტთან შეხვედრაზე მხარეებმა ხაზი გაუსვეს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის არსებული სტრატეგიული და მეგობრული ურთიერთობების მნიშვნელობას. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დელეგაციამ აზერბაიჯანის ეროვნული გმირის ჰეიდარ ალიევისა და მისი მეუღლის ხსოვნას პატივი მიაგო და დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინი ჩიამკო. ჩვენ მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი აზერბაიჯანში, შევხვდით ქვეყნის პირველ პირს. დამ შეხვედრაზე აღინიშნა ორმხრივი სტრატეგიული თანამშრომლობის მნიშვნელობა. დაიგეგმა, რომ მომავალში უფრო გავააქტიურებთ ამ თანამშრომლობას, კონკრეტულად თავდაცვის სფეროში, არამხოლოდ ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში, არამედ სამმხრივი საქართველოს, თურქეთსა და აზერბაიჯანში.